რამოდენიმე დღის შემდეგ თაგვმა გადაწყვიტა შეყვინით ნასესხები თხელი დაბრუნება. მასპინძელი ეზოში დაკითხეს. დაინახა თუ არა თაგვი, მაშინვე კვირის ამბავი კითხა. კიდევ ხომ არ გაწყვეტს კბილის ტკივილი, თაგუნია. შენმა მოცემულმა გვირილის ნაყენმა ძალიან მიშვილა. მაშინვე დამიამა ტკივილი. ახლა უკვე კარგ გასაძვარებლად ვაკანატებ. აი ნასესხები თხელის მაგიტან. შენი დიდი მადლობელია. სამადლობელი არაფერი. ჩვენ ერთ ტყეში ვცხოვრობთ და ეზობლ მეზობლებს შორის ერთი თხილის ეს აბა რა დიდი ამბავია. ხوار ისევ აპირებ თხილის მოსაგროვებლად წასვლას. მინდა ზამთარს მომზადებულიყო. მეც ვიყავი ამაცენა წასული, მასულეს მოსატანად, მაგრამ რა გინდა, შუაგზამდეც არ ვიყავ მისული, რომ მორუგლად ესეთი კუპი პირველი წვიმა დაცხოს, ერთი ბეწვისა შემჩენია მშრალი, სოროშხენცარელი და გაწყვეტული დავ. ნეტა ხვალ როგორი ამინდი იქნება? ვაი თუ ხვალაც გაჭვ. ამ დროს ეზოში მათი ნაცნობი წიწინა შემოვიდა. სალამი მეზობლები, რა დაგუნებულ ხართ? გინდა ჩემი ჭირვიტინი გაგამხიარულო? ძიახ, დილი, ხელის მოსატანად უნდა წასვლა და ეშინია, გზაში არ გავუავდეს. სულ ეს არის თქვენი წუხილის მერდეძი? ამ საქმეში მე ხომ გაგიგონიათ? საღამო თუ კი ჭრიჭინა გაუთავებენ ჭირჭირს მოყვება, მეორე დღეს ძარი იქნება. ხო დაახლოს ჭალაში მიბრუნებდი, რათა იქაურობა ჩემი სასიამოვნო ჭრიჭინი დავახმაურო. ასე რომ ჩემო სიყურია შემიძლია ხვალ, მშვიდად გაუდგე გზას. სიტყვას გაძლევს ცანზე ღუბლის პატარა ნაგლეჩაც ვერ დაინახავ და მიწაზე წვიმის ერთი წვეთიც არ დაეცემა. შენ გაიხარე ჭრიჭინა, როგორ დამაინებდი? აი ხო ხედავთ, ჭრიჭინებს არ შემიძლია სასარგებლო საქმის კეთება. ახლა კი უნდა გავფრინდეთ. ჭალაში სხვა ჭრიჭინები მელოდებიან. მოდი ბოლოს აბა რა გადაწყვეტეს მეზობლებმა, აპლოდისმენტებმა დაფარა მთხრობებზე. რა ჭრიჭინასაგან გაიმედებულა გაიმეორე ვერ გავიტოვე. ჭრიჭინასაგან დაიმედებულმა მეზობლებმა მეორე დღეს ერთად გადაწყვიტეს საკვების შესაგროვებლად წასვლა და ერთმანეთს დაეშვინა.